ოჯახური გარემო და მიმდებარე გარემო ცდილობ უფრო ჩემს შესაძლებლობებს მოვარგო, მაგრამ არ გამომდის მდენადაც მაქ ვიწრო ფართი ოჯახში სახლში და ვერ ვახერხებ გავაკეთო ჩემი შესაძლებლობების შესაბამისად ვერ მოვაწყობ. რაც შეეხება გარემოს, მიმდებარე ტერიტორია მაქ ადაპტირებული და მაქ ჩემს კონაზე მორგებული. ეს რო ადაპტირებულია, მაგრამ სადარბაზო არის ადაპტირებული, არის კიბე, რაც მიქმნის პრობლემას და ეზოში გასვლისას პრობლემა არ მოქმნება არანაირი.